მოწყალებად რომ გვემიუთ ხელი რა სოფლის მეურნეობის სამინისტრო ახორციელებს ცირემიწიან ფერმერთა მხარდაჭერ პროგრამას. ამ პროგრამის ფარგლებში საქართველოს მასშტაბით დაახლოებით 800,000 ბენეფიციარი სარგებლობს. დღეს შეიძლება ითქვას, რომ საქართველოს თითქმის ყველა კუთხეში მიმდინარეობს აქტიურად ქმნის პროცესი, მათ შორის შიდა ქართლში. აქი მუშაობს მექანიზატორი და ვეცდებით, რომ მათ დროულად ხარისხთან შეუსრულოთ სამუშაოები, მათ ჩვენთან ჩვენთვის პრინციპულად მნიშვნელოვანია. ძალიან მნიშვნელოვანია ესეთი პროგრამით სარგებლობა. დღესდღეობით შიდა ქართლის რეგიონში დაახლოებით 75,000 ბენეფიციარია, რომელიც ისარგებლებს როგორც ხნის, ისევე აგრობარათებით. ხნის ბარათებით ისარგებლებს დაახლოებით 50,000-მდე ბენეფიციარი, ხოლო აგრობარათებით 25,000-მდე ბენეფიციარი. ახლა ჩვენთვისაც მნიშვნელოვანი იმიტომ არის, რომ ეს სოფლის უჭირს, სოფლის მეურნეობას უჭირს. წანუჭის გლეხს უჭირს, ხან საზღვარზე ვართ რაღაც ერთი მეორე. მაგრამ ეს რო დახმარება კარგია ყველაფრისთვის, ყველაფერს რო გახმარებია. 3 ჰექტრამდე იხნება ჩემი ნაკვეთი და ხორბალი და ქერი მეტი არაფერი. დანარჩენი არაფერი არ მოყავს.